საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2133 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 108 772 ლარს და გარდა ამისა ასე ვიმატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 45 000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი 2333-ად. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ვნახოთ რას შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2333-ად, ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, გვეცოდინება რამდენიმე წუთში და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟ ინლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 1 900 000 ლარზე მეტი და ამასობაში პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 26. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მეორე ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 1. 26 და 1. ორი ბურთი უკვე ცნობილია, დაველოდოთ მესამე ბურთსაც. და სანამ მესამე ბურთი გამოჩნდება, მინდა შეგახსენოთ, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს. მაშ ასე მესამე ბურთი არის 22. გადავიმეორებ. 26, 1 და 22 მეოთხე ბურთის ჯერია. და მეოთხე ბურთი არის 4. 26, 1, 22 და 4. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. არ უნდა გამოჩენდა აშკარად. მაგრამ მაინც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 27. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია და ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 26, შემდეგ არის 1, 22, 4 და 27. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2333 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 1 900 000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge და მხოლოდ და მხოლოდ ორ ლარად შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 825-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 425 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი აქ იგებს ის, ვის თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.